გამარჯობათ, უკვეს ბიბლიოთეკა გიბრუნდებათ ახალი სტუმრით. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება მე-14 კლასის მოსწავლე მარიამ ინაური, რომელიც მის საყვარელ ფილმებს და წიგნებს გაგვიზიარებს. მოგესალმებით, მე ვარ მარიამ ინაური, მე-14 კლასის მოსწავლე და დღეს ვეცდები მოკლედ ვისაუბრო ერთ-ერთ ჩემს საყვარელ წიგნზე, საირა არსნიშვილის რომანზე „ვარ სოფოლო“. სიმართლე გითხრათ, წიგნის არჩევა ძალიან გამიჭირდა, ერთადერთი რამაც საქმე გამიადვილა ის იყო, რომ ამ წიგნის კითხვა სულ რაღაც 2-3 დღის წინ მოვრჩიდა. ვიფიქრა, რომ უკეთესად შევძლებდი ამ წიგნზე საუბარს, მით უმეტეს რომ ძალიან მომეწონა და ძალიან შემიყვარდა. ვასოფოლო არის ზაირა არსნიშვილის მეორე რომანი, მოქმედება ვითარდება 20 საუკუნის საქართველოში, კერძოდ თელავში, და გვიყვება სამი ქალის, ბებია ევას, მაკასა და რუსტანის ისტორია. საბავშვო ბაღში გვასწავლიდნენ ლექსებს და გვამხირებდნენ სტალინზე, და ჩვენ გვწამდა, რომ ის იყო ბრძენთაბრძენი, ჩაგრულ ხალხთა ბელადი, რომ ის დღედაღამ ხალხის კეთილდღეობაზე ფიქრობდა. ჩემი უასაკობის გამო ვერ ვაკავშირებდი ერთმანეთთან ფორმიან კაცებს, რომლებიც ჩემი უშუალო მტრები მეგონა, და ძია სტალინს, რომელიც შორს კრემლში იჯდა და ქვეყანა ტაშს უკრავდა. მე რამდენადაც შევამჩნია და რამაც უფრო შემაყვარა თითოეული პერსონაჟი და მით უმეტეს ავტორი, იყო ის, რომ მწერალი ყველანაირად ცდილობდა, რაც არ უნდა ბოროტი ყოფილიყო მკითხველის თვალში პერსონაჟი, გამოეჩინა მაინც სხვა მხრიდან, არა მაგალითად ცოდვილ ადამიანად, არამედ იმ ადამიანად, რომელიც იყო იმ სასტიკი რეჟიმის მსხვერპლი, სადაც ხშირი იყო ძარცვები, ქონების ჩამორთმევები, გადასახლებები, დახვრეტები, შიში გატარებული მომენტები და ასე შემდეგ. თვითონ მწერალი ზაირა არსნიშვილი თავიდან მე-20 საუკუნის მიწურულამდე ცნობილი იყო როგორც სცენარისტი და მას ეკუთვნის ისეთი სცენარები ლანა ღოღობერძის თანაავტორობით, როგორიცაა მაგალითად „როცა ყვა და ნუში“, „დღეს ღამე უთენებია“, „ორო მტრიალი“. ასევე მას ეკუთვნის სცენარი ილია ჭავჭავაძის „კაცი ადამიანის“ საეკრანო ვერსიისთვის და ასე შემდეგ. რომ არ გამეწოლოს სიტყვა, დავამატები იმასაც, რომ ზაირა არსნიშვილის „ვასოფლო“ დაწერილია სწორედ წეღან რომ ვახსენე იმ ფილმის „დღეს ღამე უთენებიას“ მიხედვით. შემდეგ რაღაცები გამოაკლო მწერალმა, შეცვალა სიუჟეტი, განავრცო და შემდეგ მივიღეთ „ვასოფლოც“. დანარჩენს ალბათ თქვენ თვითონ წაკითხვის შემდეგაც მიხვდებით და თქვენ თვითონ იგრძნობთ და იმედია, რომ ცხოვრებაში ერთხელ მაინც გამოსდით იმ სიამოვნებას, რაც მე განვიცადე აი ამ წიგნის კითხვით. ისაც და წარმატებებს გისურვებთ.